Bnavishi, mi-a gătit că ჩვენ ვიყავით საარჩევნო კამპანიის დროს, შევხვდით ბნავის მოსახლეობას, ეს საკითხი ჩვენ მონიშნული გვაქვს და მი-a gătit că ბნავიში, ზოგადად ოლაში, ოლოში, სოფელ ოლოში, დამონტაჟდა წყალს გაკეთდა წყლის სისტემა, რომელიც ძალიან ძვირი დაჟდა, სამწუხაროდ ეს წყლის სისტემა ისე მოხდა, რომ დაბინძურდა, რაღაცა არ ვიცი ეს ვისი ბრალი იყო, მოსახლეობის ბრალი იყო, ეხლა რიგმა მოქალაქეებმა მოსახლეობამ თვითონ სოფელ ოლოში გითხრეს, რომ თვითონ ხალხიც აბინძურებს ამ წყალს, ამ წყალსათავეს და აქედან მოდის დაბინძურებული წყალი. Მაგრამ ჩვენ უკვე ამ საკითხთან დაკავშირებით მუშაობთ, ფაქტობრივად ყოველდღიურ რეჟიმში ვართ ჩართულები ამ წყლის პრობლემის მოსაგვარებლად. Რაც შეეხება ტრანსპორტის პრობლემა, ტრანსპორტის პრობლემა მე დაგითხათ, რომ ესეც მონიშნული გვაქვს, ჩვენ ზოგადად არამარტო გორში, თბილისშიც კი სატრანსპორტო სისტემა არის არ არის აწყობილი, არ აქვს ეს სისტემა ზოგადად მითუმეტეს გორში. Ის რაც გაკეთდა დღეს ეს ლურჯი ავტობუსებს რო ვიძახით და რომელიც მუნიციპალიტეტმა იყიდა, მინდა გითხრათ ერთ-ერთი მოწესრიგებული შეიძლება ითქვას სამსახური და IP-ა, რომელიც არსებობს დღეს მუნიციპალიტეტში. Ძალიან კარგად მუშაობენ, ძალიან კარგად არიან კოორდინირებაში შემოსულები ჩვენთან და ყოველდღიურ ურთიერთობა გვაქვს. Მაგრამ სოფელში რა თქმა უნდა ტრანსპორტი არ დადის და რატო არ დადის, შეთქო მინდა იცოდეს ჩვენო მოსახლეობამდე. Კარგი თუ მიყურებენ, იმიტომ რომ კერძო სექტორი იყოს, კერძო ტრანსპორტი იყო და იმ კერძო ინვესტორს და ბიზნესმენს არ აწყობდა იმ სოფელში სიარული, მოგება არჩებოდა, იყო ძალიან რთული მდგომარეობა, ხალხი არ დადიოდა და წაგებაზე არ მუშაობდა, არ დადიოდა. Ჩვენ ახლა ყველაფერს ვაკეთებთ, მინდა გითხრათ, არ მინდა წირასა ისეთი რაღაც გავთქვა, რომ მე რაღაცა სიტყვებზე დამიწყუნდევნა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ თვითონ ეგეთ სოფლებში, რომელსაც იყო საუბარი, გზების დაიგება, ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ტრანსპორტის პრობლემაც მოგვარდება მანდ. იმიტომ რომ როდესაც უკვე ინფრასტრუქტურა იქნება მოწესრიგებული და გზები იქნება უკვე ბოლომდე კარგად მისავალი, დადებით მისავალი, რა თქმა უნდა, იმ ინვესტორსაც მე უკვე დაინტერესდება და უფრო მეტად ივლის სიმხარეში. Უფლისხეში ნამყოფი ვართ ჩვენ, ისე რა თქმა უნდა საარჩევნო კამპანიის დროს ვიყავით, სკოლა მართლაც ეგრეა, რომ ორივე მხრიდან კედლები გახსელია და ძალიან ძლიერი ქარი უბერავს, მინდა გითხრათ, რომ ყოველდღიური მუშაობა მიდის და არ არის გამორიცხული, გაზაფხულამდე ეს პრობლემა მოუვართ, იმიტომ რომ თვითონ ქალაქის მერი არის დაინტერესებული ამ პრობლემით და ყოველდღიურ რეჟიმში კითხულობს იმ საკითხს, რომ რა შეიძლება ამ სკოლას მალე ამოუშენდეს ეს კეთილი. Ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ქალბატონ ნანა ტერმაკუზაშვილთან, გვაქვს ურთიერთობა და ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ რა თქმა უნდა ვმუშაობთ. Არის რაღაც პრობლემები, რომელსაც ერევა ქალაქის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი, მაგრამ არის რიგი პრობლემები, რომელსაც ვერ ერევა. Ასევე მინდა გითხრათ, რომ საბავშვო ბაღებში ყოველდღიურად მინდა გითხრათ, რომ ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის IP-ს ხელმძღვანელთან ერთად, ქალბატონ ლია კოზეშვილთან ერთად. Როგორც არის ეს საბავშვო ბაღების, ვცდილობთ ახლა ძალიან ბევრი რამე გაკეთდა მინდა გითხრათ ამ მოკლე ხანში, რასაც ქვია ეს გაზიფიკაციები, ეს ელექტროღუმელების შეტანა, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გადავიდეთ იმ სტანდარტებზე, რომელსაც ითხოვს საბავშვო ბაღში და ზოგადად სურსათის უზრუნყოფის სამსახური.